გამარჯობათ მეგობრებო, მოკლედ ამ ქალაქში ახალი ჩამოსული ვარ, თან ახალი ვიდეოების გადაღება მინდა ამ ქალაქში და თან დაგათვალილებინებთ ეხლა რა, ჩემ სახლს ახალი ჩამოსული ვარ, ესეთი მეზობლებიც მყავს, ხო? ეს ჩემი მეზობლები და ეს ყველაზე დიდი სახლი. ხო მეგობრებო, ახლა დაგათვალილებინებთ ჩემ სახლს. ნუ ესეთი პატარა სახლი მაქვს რა, ახალი ჩამოსული ვარ, მალე ვიყიდი დიდ სახლს. ვიღაცა არის ჩემ სახლში, ბიჭო. ვიღაცა შემოვიდა, ვიღაცა შემოდის თუ რა. აზარებს. მეთქი ვიღაცა ხმით მოდის და გამარჯობათ, მიბრძანდებით. ახალი მეზობელი ვარ. ახალი რა, შენ ხარ ახალი? მე კი ახალი. შემობრძანდე. რანაირი სახლი გაქვს? კუხნაში წამოდგე, კუხნაში. ბლაბუდლებ, აღარ მინდა კაცი წერე. არა, დაბრძანდით ბატონო, დაბრძანდით, დაბრძანდით. დაბრძანდით. დაბრძანდით მე საჭმელს არ ქნათ ბატონო. რა არ ქნა? არ ქნათ. მე დაბრძანდით, თქვენ საჭმელს გამოგიტანთ აგერ სამზარეულოდან. აი აქეც აქაც მაქვს, აქაც. ამან ხედავ. მეგობრებო, რაღაცა ეს სტრანი კაცი ჩანს რა. ხო, რა შევიქაბა დღეს? რა კაი. არ მაქვს ჯერ საჭმელი გაკეთებული, ისე დავჯდეთ და ვილაპარაკებთ. კი ხალი რა გაწვი კაცო. ხო, მე აღარ მინდა კაცო სახლში მივალე. მესტუმრე რა? სად არის მაგის? ხო, გესტუმრებით, ხვალე დაღამდა გესტუმრებით. კარი ჰაგ. აქეთ გეტანოდით. ე პროსტო სათამაშოა და არ გეგონოსა. ზემოთ ასე. ამხელა ხართ ბატონო ჩემზე. აბა, თუმცა ლიფსიტები ხო არ. მოდი ხელი ჩამოგაშლო. კაი, კარგად, კარგად ბრძანდებოდი. კარგად. ე პროსტო სად მოდიხარ? სად მოდივარ მე მივდივარ. ხვალე მოდი იცოდე, კაი ბუნკერი და გაწამოიქ ამოსულ ხარ. კაი, კარგად. კარგად. მეგობრებო, რაღაცა ეს კაცი საეჭვოდ იქცევა და მოდი შევიპაროთ მასთან სახლში, ჯობია რა. მოდი შევიდეს სახლში. მე ეხლა არ მიყურეს მე მინდა. ჩამიცუწყე. ახლა იცუწყე. აა, რას აკეთებს კაცო? კარიბზე რატო დგას? ერთი ოთახი სანამ აქ მე სამავიწყდა. ხელა სახლი აქ ვიღაც მოდის თუ რა მომელა. ჩმა შევიპაროთ. ერთ წუთში ჯერ ვძინოზე ჩემ. აქ სად უნდა დავიწყო? ვიძე. ხე ვინც ხე არის, მაგრამ არ ვიცი. ოთახი სადამ აქ არა ოთახი შევიდეთ. სად არის იმხელა სახლი რა მეც ვერ ვნახე. აი იცი დავჯერე რაღაც აქვს რა. მაგარი რაც ხარები მაქვს მე რა. აქ რა? აი ვინ არის? ეს რა არის? ეს ვისი ვიღაცას კლავს? მოდის თუ რას აკეთებს ბიჭო? ვიღაცა ყავს. ვიღაც არის! ჩემ სახლში ვინ არის კაცო? ვინ არის შუა სახლში? ჩემ სახლში ვინ არის კაცო? ვინ არის? წავიდი ეს რამხელა სახლი აქვს მეთო? კაცი დაიკარგება. სადა ხარ კაცო? მოდი აქ მეორე სართულზე ასასვლელი აქვს რა. სადა ხარ? ბიჭო, მოდი. მოდი. აქ ავიდეთ, მოდი რა. სად მიდიხარ? სად, სად? ფუ ეს რა ლიანდაგი აქვს ამას? რაები აქვს აქ სახლში გაკეთებული ბიჭო? მე სადა ხარ? მოდი აქ, აპას. ვინ ხარ? ფუ მეძებს. მეძებს, მეძებს, ეს რა არის გაკეთებული? სადა ხარ? სად არის ერთ წუთი ეს რა ხდება აქ ჩემი კარგი? მეგობრებო, ეს რამხელა რაღაც არის? ჩემი არა! არა, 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 ბატონო, არა, ჩავარდი! ჩავარდი, ჩავარდი. ოხ, ფეხი, ოხ, ფეხი. ფეხი, კაი, არ დამარტყათ, არ დამარტყათ, არ დამარტყათ. არ მე არ ვიყავი ის, მე არ ვიყავი. შეგე. გეშლები არა, არა. კაი, კაი, ერთი გული მაქვს. აი მე სტუმრე? ხო, გესტუმრეთ ღამეს. აბა გინდოდე. უცებ ავედი იქ და მე იმხელა სახლი წამოდი გამთვარე, ანას დეძინე და მერე. ხო. კაი, კაი. მგე უნდა გაჭ. კარგი. არ გახდა არ მოდის. ბიჭო, ემოს სახლში კაცი. უნდა შეგახსენო. არა! არა! შეგახსენო. კაი, ახლა ჩემთან მოდის, რას აკეთებს? ძიმინა. ფუ, ჩემთან მოდის მე მგონი. მოდი დავიმალები სადღაც აქ. მე პითომ ჩემ. თუ თუ ნახავ შეხა. ჯერ ასე უნდა დავიმალო აქ, თორე კარადაში დავიმალო, კარადაში. მე ფუჭი, იმიტომ არ არის მიწოდა საკეთებს. ურა კარგი ფული აქვს, წავიღო. ფუ შენი ფული ნახა. აქ არ ამოდის თუ რას აკეთებს? ფუ მოვიდა, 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 მოვიდა. ავი იმედი აქ არ წამოვა. ედო. არა. აა აქ რამე არ უნდა. მას თვალებში ჩხირი აქვს. ცოტა გაჩქებილა. უკან მოდის, უკან მოდის, უკან მოდის. შენი ბიჭო რაღაცა სახიფათოა. აქ არ იქნება ვაჭველი. მე მეცი თუ რას აკეთებს უაღამეს. სად შევიდა? იმიტომ ჩემს სახლში ხრიკავს. აი ერთი აბაზანაში ვიბანო ტანი აღარ მინდა. ეს რა არის კაცო ჩემს კარადაში აი ესე ვერ დავინახა? რა სად შედის ეს ვინ არის კაცო ჩემ? ფული ნახე! არა არა ფული წაიღებს ახლა. ბიჭო ჩემი ფული სად შევინახე მე? აი შკაფში შევნახო საერთო თუ რა. ე ვინ ვინ არის? ელექტრო თუ შენი რა საერთოდ ამιμტრევს? ფანჯრიდან გადადი? შენი რა ქნა ეს? ე რა ქნა? ფული ხომ მოვიპარათო? აუ ეს გიჟია მთლიანად. ფანჯრიდან აქედან სად გადავიდა? შემახშე. ახლა მოხვედი? დამენახა მე. აა თუ მომელანდა კაცო მე რა თვალებში ჩხირი მაქვს. აქ ოთახი სადამ აქვს ნახე ჩემი ჯერა. ფული აქ სად ნახა? აქ რა მინდოდა ფული ჩემ ფულს? აუ აქედან ამოვღია მთლიანი ბიჭო. ჩემი კარგი. ეს ვინ არის ბიჭო? პოლიციაში უნდა შეუგო ამას. ფანჯარა ჩამიმტვრია, ჩავიდა ფანჯრიდან, კი არა გადახდა რა. რაებს აკეთებს ეს კაცი კაცო? მოკლედ მეგობრებო დავიძინებ და უკვე როდესაც გავიღვიძებ დაგიბრუნდებით რა, დაგიბრუნდებით მეგობრებო. დავწვე რო გეში აბა დავწვე. აქ ფულები ჩავყარო. გათენდა აბა რა. აქ ფულები ჩავყარო. აუ უნდა მოვიპარო ეგ ფული ეხლა როგორ მომარახა მე არა. სად დამალავს ფულს დედა? საიდუმლო ოთახი. მოდი ჩუმად შევიპაროთ ეხლა. ვიყე? მოდი. შევიპაროთ. მე ჩვენა. ე რა არის? უჩინარი რაღაცა აქ თუ შემოვიდა ეს რა აკეთებს? რა ვერც დავინახავ იმდენი ოთახი აქვს. ეს რა იყო? რაღაცას წვავს. უი, აქ არის, აქ. რა ხდება? არა! დააწყდი! გაიქეცი, გაიქეცი! გამექცე, მოდი. ეს ვინ არის კაცო? აუ ფეხი ფუ შენი. აუ წევიქე. შენი უნდა გავიქცე სადღაც შიგნით აქ. ფუ ტუალეტი ყველაფერი მოვიგარე ეს რანაირი სახლი აქ. უკან ფანჯრიდან ამოდის თუ რა შვება. აუ არ ვიცი, აუ არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. დავიმალე, დავიმალე. სახლში შემოდის. შენი კარგი მოტყა. აქ არ უნდა შევიდეს. არა, მეგობრებო დამერხა მე მგონი ჩემი ახლოს. მეგობარია დაფლული. აი, ამბობს რა ჩემი მეგობარია ჩაფლული. აქ კაცებს კლასში. აქაც არ შევიდეს აქ. აქ ხო არ უნდა. აქ ვინ შევიდა? რაებს აკეთებს ბიჭო ეს კაცი გავგიჟდები. მე სახლში კი ვარ ეხლა შეპარული, მაგრამ მე სად აუ ბიჭო, ოგი ვინ არის გამაგიჟებს ეს ვინ არის? ახლოს არის. ე არ და რაებია? ეს ვიცოდი. აი აქ შევალ აქ. აქ რაღაცა ოთახები, ფანჯრები, ფუნჯრები, ეს რა ხდება ბიჭო ამ ხელა სახლში? ეს რა გოგრის თავი რატო დუია ჯერ? აქ შევიდეთ, აქ რამხელა ოთახია? აქ კი კიბეც არის ბიჭო. ეს კიბე სად ჩადის? უი, პირველ სართულზე ჩადის თუ სად ვარ კაცო, არც ვიცი. აი დასამალია აქ თუ რაღაცა დავიმალე კი. კაი, მოდი ჩავალ სართულის. მეორე სართულზე. კაი, მოკლედ არ ვიცი მეგობრებო, აქ რა უნდა მიპოვო ეგეთი, იმხელა სახლი აქ სადღაც ჩემ ფულს ნახავ. ყველგან ოთახებია, რაღაც ვაიმე ქვემოთ დადის ჩემთან. ეს წყალი აქ რატოა? აქ მოდის თუ რა სადაც კაცო, ეს კაცი ვერ გაიგებს ამის ამბავს. ძალიან უცნაურ ოთახში შემოვედი. აქ ამოვიდა. რა სად წავიდა? ჩემი კარგი. არა, სად წავიდა, სადღაც წავიდა. ეს რა არის აქ? რა გასაძრომებია? კაი, აქ დავიმალები, მაგრამ აქ რა უნდა დავიმალო? აქ რა ქონ უნდა გახვიდე? აქ რაღაცაები გაყავს დენები და რაღაცეები ამ კაცს. რაღაცა ესმის ამ კაცს ხელოსნობის ის ეგ. სად შევდივარ, ჩემი კარგი? სადაც შევდი? ეს რა არის? რაღაც ოთახში შევედი. ფუ წყალი ასხია თუ რა არის აქ ვრობაში კაცო? როგორ გავიდი ეხლა აქედან? ეს რა ჩხოჩხებია? Hello neighbor-ი? ეს რაღაც აქ მოდის თუ რას აკეთებს? რაებს აკეთებს? Hello neighbor-ი? აუ, ესენი გამომადგება, მაგრამ კარგი, კარგი, სად? აუ, ეს მეძებს ისე, ხო იცი ის აქ ვარ მეც. 2 + 2 4. აუ, ეს ის არის? მათემატიკა? კაი. კაი, ეხლა უნდა სადღაც ჩავიდე ქვემოთ, მოდი ჯობია. ჩავიდე ქვემოთ, იმედია ეს სადღაც აქ არ დადი. აქ დადის, აქ დადის, აქ დადის, რა ეს კაცი ბიჭო გამაგიებს მე. კე ჩაიარა, ფუ ეს რაღა. ეს ბრუციანია თუ რა არის? არა, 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 არა! კარგი, ოხ, ჩემი ყავე. აუ, გამოუფხლისდება მაინც მაცადეთ ბატონო. აღარ დამარტყა მოკვდები. იყავი მა. ეს რაები აქ? ბუხარია, მუშხიკინა ბუხარიო. ბუხარია ყოფილა მაგრამ. კარგი, ამ კარს ვერ გავაღებ. არა, არ იღება ეს კარი. არ იღება. უნდა ექნები კარი გაღებას კაცო. მადლობა დამინთეთ, დამინთეთ. რა გინდა კი აი გადმოვტანე. კარგით რა ბატონო რა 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 რა. გამო. არსად. მე დავიჯენე. კაი, ეს რა აქვს გაკეთებული? რაღაცა ყუთი აქვს შენახული ამას. რაებს აკეთებს ეს კაცი? უი. არა, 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 არაფერს არ ვაკეთებ. დავედი მე. ხანჯიდან უნდა გადავხვალ. ვაიმე! ფუ ფეჩი ჩავაგე. ავანთე, ავანთე. თუ როგორ ავანთო? აი ავანთე, ავანთე. ახ, მეგობრებო დაგიბრუნდებით ცოტა ხანში. მეგობრებო, გარეთ დაღამდა და თან ძალიან გაწვიმდა. თავისუფლოს რა. აუ, კიდე კარგია ფეჩი ჩავაქრობი თუ მარს მქონია. უფრო ხარჯი ხო არ ვიცი, არა მარჯ. ფუ კარი არის დატეული ღია ბიჭო, კარი ღია ქონდა დატეული. აუ, აქამდე არ შემოწმება, მოდი, მოდი, ის როგორც ჩემი სახლიდან წადის, ისე წავალ მეც. ოი, გაიკეცი აბა რა სახლიდან. დავაი, დავაი სახლიდან გავრბივარ. სად არის ეს? კაი, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი და მოიქცი ჩემ სახლში, ჩემ სახლში, ჩემ სახლში, ჩემ სახლში და კარი დავუკეტო, აუ. ის ფანჯარა კიდე ჩემწრიული. ფუფ, დავკეტე, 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 კაი. კაი, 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 მოდი ზემოთ და იმედა მოვუყურებ, თორე ქვემოთა სართულზე მე მე შემიძლია. რა მინდია. იმას გონი ვარ ახლა იქ არის კიდე დაკეტილი, იქ ვარ. აუ ეს რა იყო არა, იცი მის სახლში წევიდი. რა ჩემ სახლში უნდა წავალ? ეს გაგიჟდა. მან დავაკავე. აქ ვერ მიპოვის იმედია მეგობრებო. აუ ბიჭო, ეს შემდეგ ეპიზოდი უნდა გადავიღო ამ ყველაფერს რა და დავაპატიმრო ეს ნაძირალა კაცი და უეჭველი. თუ აბა 100 ნახვაზე ეს ვიდეო, შემდეგ იმას გადავიღებ აუცილებლად და დავკომენტარეთ ასევე ყველაფერი. და გთხოვთ დაკომენტაროთ მეგობრებო და დალაიქოთ ვიდეო, თორე ძალიან მინდა რომ თუ გინდათ რომ გადავიღო რა შემდეგი ეპიზოდი და მოკლედ მოდი აქვე დავასრულებ ვიდეოს და.